ქუთაისში უცნობმა პირებმა სუპერმარკეტ ფემილის დაცვის თანამშრომელის სცემეს სამი ადამიანი ალკოჰოლური ზემოქმედების ქვეშ მაღაზიაში შევიდა დაცვას სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა შემდეგ კი სცემამ მარკეტის თანამშრომლების თქმით თავდასხმელები ეგრეთ წოდებული ქურდული სამყაროს ავტორიტეტის სახელებს ახსენებდნენ დაკავებულია ერთი პირი და მიმდინარეობს გამოძიება გამოვიდა სამი პერსონისგან შემდგარი ჯგუფი თუ ბანდა თუ არ ვიცი რა ვინ იყვნენ სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს დაცვას კერძო დაცვა ყავს ჩვენ ამ ობიექტზე და არა მარტო ამ ობიექტზე სიტყვიერი შეურაცხყოფა ასე თუ ისე თითქმის 99%-ით მოითმინა რომ სიტუაცია არ გაემწვავებინა დაცვას მე გასვლისას რაღაც ერთი სიტყვა უთხრა თუ არ ჩდები რომ ჩემი დედა რატო შეაგინეთო თუ რაღაც ამდაგვარი მე არ ვიცი ალბათ ჩანაწერებში უფრო კარგად გამჩნდება ყველაფერი მოუბრუნდნენ ოფიციალურად და სამმა კაცმა ეს ადამიანი დააგორეს და სცემეს აი მოწყალო ღამის საათებში მოვიდა სამი არაფრის მდგომარეობაში პირი და როგორც სიტყვიერი ასევე ფიზიკური თავდასხმა მოხდა ჩვენი დაცვის თანამშრომლებს. შეიმჩნევა კვალი როგორც თავის მიდამოებში, ასევე გვერდის მიდამოებში. მიზეზს რაც ეხება, მიზეზი ყოის რომ ალკოჰოლური ზემოქმედების ქვეშ თავი ვერ გააკონტროლა. შემოვიდნენ თავიდან ნეტრალები, ნასმები იყვნენ, შარზე იყვნენ, ეტყობოდათ, იძინებოდნენ, იდანწყებოდნენ, მე შეურაცხყოფა მიაყენეს ჩვენს თანამშრომლებს, გამოიწვიეს და მე ამის საფუძველზე დაიწყო ჯგუფი.